წარმატება და მარცხი, მიღწევები და პრობლემები, პროფესიონალ ექსპერტთა ანალიზი და მოსაოდნელი შედეგების პროგნოზი, აქტუალური კითხვები და კომპეტენტური პასუხები. დაუთმოთ დრო ქართულ სპორტს. სპორტტაიმი. რადიო იმედის პირდაპირ ეთერში. დიტო მარინაშვილთან ერთად. გედევანიშვილი მოგესალმებით, ძვირფასო მეგობრებო, რამდენიმე დღის წინ დასრულდა ფუტსალის ლიგის მესამე სეზონი, რომელმაც თამამად შეიძლება ითქვას, რომ სპეციალისტის და კომაგის იმედები სრულად გაამართლა. პირველად სხვათა შორის არა მარტო ფუტსალის უკვე შეიძლება ითქვას, რომ როცა ვახსენებთ ფუტსალის ლიგას, ეს არის ფუტსალის პროფესიული ლიგა და ჯერ კიდევ იგივე წინა წლებში, როცა თუნდაც ყბადაღებული დაწყებული მინიფეხბურთიდან ეხლა დამთავრებული განვლილი სეზონით პირველად მოხდა, როცა სეზონი დაძაბულობა, მე არ გულისხმობ მარტო რა თქმა უნდა სატიტულო შეხვედრას და პლეი-ოფის შეხვედრებს, რეგულარული სეზონის მანძილზე არ მოკლებია 4 გუნდი, პირველად 4 გუნდი რეალურ პრეტენზიას აცხადებდა ტიტულის მოპოვების საქმეზე, რა თქმა უნდა, რაც საერთოდ არა მარტო ფუტსალის, ქართული ფეხბურთის განვითარების საქმეში ეს ძალზე მნიშვნელოვანი მოვლენა გახდა. 8 გუნდა ჩემპიონატში 4 გუნდი როცა ტიტულზე ორიენტირებულია და დასრულდა სეზონი მინიფეხბურთის კლუბ ტატიშვილის წარმატებით. აქ სხვათა შორის მე მოკლე რაკურსი მინდა გავაკეთო, რომ გასულ სეზონში აი მართლაც ჩვენი საზომით ვარსკვლავებით გაძეცგილმა ტატიშვილმა ლამის აი ესე სპორტულ ენაზე რო თქვა ჯიბეში ჩადებული ტიტული ვერ მოიპოვა და STU-ლესთან განიცადა მარცხი. ამის შემდეგ აბსოლუტურად თითქმის ახლად შექმნილმა კოლექტივმა გაახალგაზრდებულმა გუნდმა და ბევრი თავიდან ცოტა არ იყოს ისე სკეპტიკურად უყურებდა ახლა ტიტულზე ორიენტირებას, აღნიშნავდა რომ იქნებოდა ანგარიშ გასაწევი ძალა, მაგრამ პირველივე ტურებიდან ცხადყო, რომ მინიფეხბურთის კლუბ ტატიშვილის მთავარმა მსმელმა იცნობთ მას კარგად და კიდევ ერთხელ წარმოგიდგენთ ზაბირაძეს, ვინაც წლების მანძილზე ნაკრების ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფიგურა გახდა, შეკრა კოლექტივი უმოკლეს პერიოდში და პირველივე ტურებიდან მიუხედავად გაახალგაზრდებული გუნდის გუნდს არ შეუთამაშებლობა, არ სათამაშო პრაქტიკის ნაკლებობა განიცდი და აი ასე მოიღო გუნდმა რეგულარული სეზონი, შემდგომ ორჯერ ასე ვთქვათ განტანითი მნიშვნელობით სიკვდილს პირდაპირ თვალებში ჩახედა, გუნდმა ორჯერვე მეტოქეს მისცა სერიაში ნახევარფინალსა და ფინალში დაწინაურების შესაძლებლობა, თუმცა ორივე სერია შემოატრიალა და უაღრესად დრამატულ ფინიშზე მოახერხა შემდგომ ტიტულის მოპოვება და ჩვენ დღევანდელი გაცემის სტუმრები უკვე ხსენებული ბატონი ზაბირაძე, აღნიშნული გამარჯვების სულის შემდგმელი, ეს მართლაც აი წმინდა კლასიკური პროფესიული საზომით იყო ნამდვილი ფურორი, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ხას უსვავ, აი ასე ახლად შექმნილი კოლექტივი ტიტულზე ორიენტირებული და აღწევს წარმატებას, ეს მართლაც რა გინდა რა სპორტის სახეობაში, არა მარტო ფუტსალში, სათამაშო სახეობებმა ხელოვნებაში საქართველოში ჩვენთვის მართლაც მოულოდნელი შედეგი გახლავთ, უგნებავთ აპრიორს პირადად, აი ვერც ვხედავ და ვერც ვიხსენებ და უშუალოდ აი განვლილი ტურნირი აღნიშნეთ, რომელიც ჩვეულებისამებრ იყო მაღალ დონეზე ორგანიზებული, მაგრამ ის რომ გუნდთა მატება და ის თამაშის ხარისხი აშკარად იქნა გაუმჯობესებული, ნუ რიგი ეპიზოდების გარდა და ამაზეც ვისაუბრებთ. ცნობილი სპორტული სააგენტო SBM-ი მას კარგად იცნობთ, რომელიც ბიზნესის ჩემპიონთა ლიგას უკვე საიუბილეო მე-10 სეზონი ატარებს, რამაც დაუდოკიდეთ სხვათა შორის, თავმად მივცემთ საკუთარ თავს ამის გამოთქმის უფლებას, თქმის უფლებას სათავეს სწორედ აი ფუტსალში სწორედ აღნიშნული ლიგის შექმნის და მის შემდგომ პოპულარიზაციას, ასევე წარსულში გამოჩენილი ფუტსალელი ბატონი ზაალ ჩიტალაძე და აღნიშნული სააგენტოს გენერალური მენეჯერი მალხაზ გედევანიშვილი. მოგესალმებით ბატონებო, მადლობა მინდა გადაგიხადოთ, რომ მნიშვნელოვანი დრო უაღრესად შეზღუდული გახლავან დროში ჩვენი გადაცემის სტუმრები, თუმცა ბუნებრივია უარი არ გვითხრეს გადაცემაში მონაწილეობაზე. ბატონო, მინდა მოგილოცოთ, აი დავიწყოთ თქვენით სულით და გულით, არ უმალავ გულშემატკივრობდით, აი სწორედ აღნიშნული პრინციპის გამო. ჩემთვის როგორც პროფესიული კუთხით რო შევხედოთ, არის მთავარი, არსებობს ასეთი ფრაზა, მთავარი არ არის ის რას აკეთებ, მთავარია როგორ აკეთებ, ხო? ამ შემთხვევაში მხედველობაში მაგ უშუალოდ აი თქვენი ის მაღალ პროფესიული ცოდნა, გამოცდილება და აი ეს კიდევ ერთხელ მინდა ხაზი არა მთლიანობაში სერიოზული შემადგენლობა შეიკრება სეზონის ბოლოს და ახლა მე ვერ ვიტყოდი რომ ვინმეს ჩამოვარდება, მაგრამ აი ეს პირველივე ტურებიდან, ანუ პირველივე ნაბიჯებიდან მოყოლებული მოდი დავიწყოთ. აგერ როგორ მოახერხეთ? ცოტა ისეთი ბანალური კითხვაა, მაგრამ დამეთანხმეთ ამ კითხვაში საკმაოდ დიდი ლოგიკის მარცვალი არსებობს. დიდი მადლობა პირველ რიგში მოწვევისთვის და მოლოცვისთვის. მართლაც სასიხარულოა, რომ ესეთი ძლიერი და დაძაბული ჩემპიონატის გამარჯვებული ჩვენი გუნდი აღმოჩნდა რა ტატიშვილი და მინდა პირველ რიგში
ჩვენ ხელმძღვანელობას პრეზიდენტს მიულოცო ჩვენ გუნდს ფეხბურთელებს და გულშემატკივარს. კი, ბატონი ტატიშვილი ცნობილი კლინიცისტი და ფეხბურთის დიდი კომაგი და რომელიც არც ეს თამაშს ესე იგი არ ტოვებდა და სულ გულშემატკივრობდა. რაც შეეხება ჩვენ ესე იგი ესეთი წარუმატებელი შარშადელი სეზონის მერე გადავწყვიტეთ რომ ნუ რაღაცა სიახლე შეგვეტანა რა გაგვეხალგაზრდავებინა გუნდი და გადავწყვიტეთ რამდენიმე თქვათ ახლა გამოცდილი ფეხბურთელის დატოვება და მოწვევა ასევე ახალგაზრდა ფეხბურთელების მოწვევა რა და გვინდოდა რაღაცა ესეთი შერწყმა ყოფილიყო რა ახალგაზრდების და გამოცდილების და თავიდანვე დავიწყეთ ნუ მიუდექით სერიოზულად რა თქმა უნდა საწვრთნელ პროცესს თლიანად ვარჯიშებს ყველაფერს და გადავწყვიტეთ რომ ნუ თავიდანვე რა თქმა უნდა ყველა გუნდი გამარჯვებას ისახავს ჩემპიონატი რო იწყება რა მაგრამ ჩვენ დავისახეთ რომ ყველა თამაში უნდა გავსულიყავით მოსაგებად რა არ აქვს ამას მნიშვნელობა ეს ამხანაგური იქნებოდა თუ ჩვეულებრივი კალენდარული თამაში და აი ეს ნენელა ნაბიჯ მიყვებოდი ჩვენ საქმეს რა და ვცდილობდით ყველანაირად რომ ეს ბიჭები აი ეს თქვა ვინც ახალბედა ნუ პირველად იყვნენ რა თქმა უნდა ფუტსალში რომ გამოცდილება და ეს ყველაფერი მიიღოთ ამ გამოცდილი ფეხბურთელებიდან და პლუს ამ თამაშებით მოემატებინათ რა ნენელა რა და რაც რავი ძალიან მიხარია რომ ეს ყველაფერი თავიდანვე კარგად დაიწყო ჩვენ თავიდანვე პირველივე წრეშიც და მეორე მესამე ესე იგი წრეშიც უკვე პირველ ადგილზე ვიყავით და ეს კიდე დამატებითი რწმენა მიეცა ბიჭებს იმისთვის რომ უკვე პლეი-ოფი რო იწყებოდა რომ უკვე საჩემპიონოთ უნდა გვებრძოლა არ შეიძლება არ აღნიშნო რომ დასკვნით სატრანსფერო ბანჯარის დროს მხედველობაში მოგუშველდა რომ სწორედ გადამწყვეტი მესამე წრე იწყებოდა რეგულარული სეზონი და შემდგომ უკვე კარსმომდგარი პლეი-ოფი ყველაზე ნაკლებ აქტიურობით გამოირჩა ტატიშვილი და ამანაც სხვადასხვა მაშინ კომაკს შორის გააჩინა აზრი რომ თითქოს აი ამ ხრივ ტატიშვილს თუ არ ვწდები 2-2 მატება ჰქონდათ გიორგი კურდაძე რომელიც დიდი ფეხბურთიდან გადმოვიდა გაგრეს ფორვარდი და ესეც სხვადასხვა თქვენი ხელმძღვანელობით მოხდა რომ გიორგიმ საკმაოდ კარგად აუღვალო უმოკლეს პერიოდში მაინც ახლა კი ვამბობთ ეს ტრადიციული აპრიორია რომ დიდი ფეხბურთიდან ფუტსალს ითამაში მაგრამ ამას საკმაოდ დიდი დრო ჭირდება და გიორგი მეს უმოკლეს პერიოდში და ლიტველი ლეგიონერი იუსტინა ზაგურსკასი ო 2-2 მატება 2-2 თუ არ ვწდები ხო ლუკავა იყო ხო და დანარჩენი ხა აი ეს გუნდის ბირთვი გამოიკეთა ხა თორნიკებუკი არ ჩემი აზრით ჩემპიონატზე უდაოდ საუკეთესო მეკარე იყო ნუ ხა გიორგი სილაგავა საერთო ჩემპიონატის საუკეთესო ბომბარდირი გახდა ვახტანგ კეკელია გიორგი თოლტაძე მალხაზ მურსხალაძე ბექაუნიანი ო იგივე ლუკავას რა არ ქონოდა ვიცი რომ ეს ბიჭი გასილები ნიჭიერია მაგის მას დამაშობდა მახსოვს ეგ ჩემხელში გაიზარდა და არ არის სწორედ საკმაოდ ისეთი ნიჭიერი ძმები იყვნენ აი ეს ბირთვი ხო რომელთა გვარები ბევრი შეიძლება კომაკს არ ეუბნება გარდი განსხვავებით აი იმ ვარსკვლავების რომელიც გასულ წელს ყავდა და მე ისევ ერთხელ მინდა ხაზი გაუსვა რომ თქვენ როგორც მწვრთნელმა მოიგეთ ეს ჩემპიონატი და ეს არის ჩემთვის ყველაზე პიროვნულად და არა მარტო ჩემთვის ნიშანდობლივ ეხა მინდა ზაალ როგორც პროფესიონალი არა ეხა როგორც ორგანიზატორი აი შეაფასეთ რამდენად ლოგიკური უბრალოდ რაზგურის ხომ იცით რამდენად თქვენთვის მოსაოდნელი იყო რომ აი ასეთ პირობებში პრაქტიკულად ახალი შექმნილმა გუნდმა მოახერხა სამ საკმაოდ კარგად დაბალანსებულ გუნდთან ჭიდილში თან ისიც გასათვალისწინებელია რომ გასული წლის ჩემპიონმა STU-ელესმა სერიოზული მატება განახორციელა ის სწორედ იმ ხსენებულ ჯერ ისედაც შემადგენლობა არ აკალდა და ეხა გუნდს დაუბრუნდა შოთა ჭანუყვაძე დაუბრუნდა მალხაზ კიდევ ვინ დაუბრუნდა ხო ზურაბ ლუკავა დაუბრუნდა ეხა ის ტანდემი ადგა მაისაია თოფურია კარებში ნაკრების ერთ-ერთი წამყვანი მეკარე ალექსანდრე ჯამბურია ეს ორი გამოსტილი ვეტერანი თუმცა ორივე როგორი წონოსანი ხო საფეხბურთო სპორტულ ენაზე წვერავა და აჩიგო ბოკერია და ეხა ესე შემადგენლობასთან ნუ ეს კოლხი გულრიფში ცალკე თემა იყო და თან ორივე სერიაში ჩამორჩენა ხო ეხა სერია ორმოგებამდეა და ნუ ესეთ უკვე როცა ქიშზე ხარ რაღაც საოცარი კონცენტრაცია გმართებს რომ ესე შეკვეთით სპორტულ ენაზე რო თქვა დარჩენილი ორი შეხვედრა მოიგო და შესაბამისად სერიაც ბატონი ზაალ ჩიტალაძე SBM-ის გენერალური დირექტორი და წარსულში გამოჩენილი ჩვენი ფუტსალელი მივესალმები იმედის მსმენელს მადლობას გიხდით მოწვევისთვის და იმ ყურადღებისთვის რაც იმედის რადიოს აქვს ფუტსალის მიმართ აუცილებელია ეს ყურადღება და გაშუქება იმიტომ რომ ძალიან სასიამოვნოა ის რომ თანდათან მატულობს
მედიის ყურადღება ფუტსალის მიმართ ეს ალბათ მეტყველებს იმაზე რომ ფუტსალის ლიგა ზოგადად ფუტსალი წინ მიიწევს და სწორი მიმართულებით მიდის. მე ცოტა შორიდან მინდა დავიწყო რომ ჯერ ერთი პირველ რიგში მიულოცო კიდევ ერთხელ ალე ძაბირაძეს ეს ბრწყინვალე წარმატება მთლიანად დავით ტატიშვილის სამედიცინო ცენტრს ბატონ დავით გურამს რატო იმიტომ რომ მათ გუშინ არ დაუწყიათ და გუშინ წინ არ დაუწყიათ ეს შრომა მათ ეს შრომა დაიწყეს უკვე მერამდენე სეზონი მათ დაიწყეს სამოყვარულო ლიგაში ყველაზე დაბალი ლიგიდან დაიწყეს გუნდის ჩამოყალიბება და ასე მიზანმიმართულად აშენებდნენ ამ გუნდს რომელმაც წელს ბრწყინვალე შედეგი დადო. თქვენ ხედავთ ჯერ კიდევ მონაწილეობა გუნდის ბიზნესის ჩემპიონთა ლიგაში და ერთ-ერთ მის დაბალ ლიგაში. არა სუპერლიგა, არა დაიწყეს საძირკველიდან, დაიწყეს გაცნობა, გამოცდილება არ ქონიათ გუნდის შენებლობაში და სწორედ აქედან ნელ-ნელა დაიწყო ის ინტერესი, რაც ლევანდელი სეზონით დაგვირგვინდა. მე დაგეთანხმებით იმაში რომ ეს იყო მწვრთნელის გამარჯვება ლევანდელის სეზონი. მწვრთნელის ჩანდა ის მიზანმიმართული მუშაობა და ის ხასიათი რაც ალეს გააჩნია. ანუ ის ჟინი სპორტული, ის პროფესიონალიზმი, ის მონდომება არ დაუკარგავ და მოთხოვნა საოცრად კატეგორიულია დისციპლინის მხრივ სათამაშო გარეშეც წარმოუდგენელია მას ყავს ძალიან კარგი ფეხბურთელები საუკეთესო ფეხბურთელი გახდა ბუკია ჩემპიონატის უდავოდ საუკეთესო იყო ლევანდელ სეზონში ყავს გამოცდილი და ახალგაზრდა ბიჭებიც მაგრამ ამ კოლექტივს შეკვრა ჭირდება შესაბამისად ფიქრობ რომ გადამწყვეტი მწვრთნელის მუშაობა იყო და სწორედ ამან მოიტანა ეს შედეგი. მე ვახსენე ბატონი დავითი გურამი მათი მეცადინეობის გარეშე და მწვრთნელს თუ არ შეუქმენი პირობა ამის გარეშე ვერაფერს ვერ იზავს ვერც მწვრთნელი ვერც ფეხბურთელი. ამიტომ აწყობილი მექანიზმი იყო ჩანდა რომ გუნდური მუშაობა იყო მთლიანად გუნდში. შესაბამისად ამანაც მოიტანა ეს რეზულტატი. მე მიხარია ის რომ ლევანდელი სეზონი იყო ალბათ და ალე დამეთანხმება რომ გამორჩეული საქართველოს ფუტსალის ისტორიაში. გამორჩეული იმით რომ თქვენ ახსენეთ რომ 4 გუნდი რომელიც ტიტულისთვის იბრძოდა. ეს 4 გუნდი რომელიც ტოლსტორს არ უდებდა ერთმანეთს და ჩვენ რო ჩამოვთვალოთ ის გუნდები ყველა შეეძლო ჩემპიონი გამხდარიყო. იმიტომ რომ ისეთი ფეხბურთელები ასე ფასდებოდა შანსები 4-ის მეტალება დანაბარი შანსი ჰქონდა. შტაბით იყო დაკომპლექტებული თითოეული გუნდი რომ მათ არანაკლები შანსი ჰქონდათ ჩემპიონი გამხდარიყვნენ. მაგრამ გაიმარჯვა წელს უძლიერესმა. და გაიმარჯვა კლასიკურმა პროფესიონალმა მიდგომამ. კიდევ ერთხელ მინდა აღვნიშნო ის რომ სწორედ ეს არის გუნდური მუშაობა და ფუტსალის სწორი განვითარება და საიდან იწყება ეს ყველაფერი. ეხლა რა გვჭირდება საომავლოდ ამაზე ჩვენი დღევანდელი გაცემის სტუმრებთან დიახ უბრალოდ ზაალ მაბადე უნდა შეგაწყვეტინოს სარეკლამო ჭრა ეს უცილობელი გადაუდებელი და ჩვენ დღევანდელი გაცემის სტუმრებთან ძვირფასო მეგობრებო რამდენიმე წუთში დავბრუნდებით. სპორტტაიმი რადიო იმედის პირდაპირ ეთერში დიტო მარინაშვილთან ერთად. ვაგზელებთ ძვირფასო მეგობრებო ჩვენს დღევანდელ გაცემას კიდევ ერთხელ შეასენებთ რომ ჩვენ დღევანდელი გაცემის სტუმრები გახლავან ფუტსალში საქართველოს მოქმედი ჩემპიონ მ.ფ.კ კლუბ ტატიშვილის მთავარი მწვრთნელი ალე ძაბირაძე და ტურნირის ორგანიზატორ სპორტულ სააგენტო SBM-ის ხელმძღვანელები ბატონები ზაალ ჩიტალაძე და მალხაზ გედევანიშვილი ჩვენ სარეკლამო ჭრამ შეგვაწყვეტინა ბატონი ზაალის საუბრობდა უშუალოდ ფუტსალში ჩვენში არსებულ სიახლეებზე, არსებულ ვითარებაზე და შემდგომ სიახლეებზე და უბრუნდები ზალ, ესე იგი ჩვენ 8 გუნდი, სწორედ ფუტსალის ლიგა
უკვე ეს არის პროფესიული ლიგა, რომელიც მართალია მძიმედ და მეთოდურად მიიწევს წინ. მძიმედ ამას მოხსენებად მიზეზი, პრია თქვენთვის კარგად ნაცნობი და ბანალური, როცა ფინანსები სამწუხაროდ სათანადო რომანს ვერ გიმღერებენ. თუმცა აი ძალისხმევით, ანუ ის რისი შესაძლებლობას არსებობს პროფესიონალი და თავის საქმეზე უზომოდ შეყვარებული ხალხი მაქსიმუმს ადოს. ბატონო დამეთანხმებით, მე ნამდვილად არ ვაჭარბებ, ეს ხშირად ისმის ხოლმე კითხვა თუ უბრალოდ რომ არა ეს ძალისხმევა, თავდადება და ცოდნა და კარგად გათვლილი მენეჯმენტი, აიცით ესე ობივაწელისთვის აბსოლუტურად იცით გაუგებარია, ისეთი კარგი აგებით ამ თუ როგორ შეიძლება აი ასეთი მწირი რესურსით თუნდაც ამ შედეგს მიაღწიო ის რაც გვაქვს. და გვაქვს არც თუ ის აჩვენა ფუტსალის ეროვნულმა ნაკრებმა პოტენცია ჩვენი იგივე გენეტიკური პოტენცია და დამოკიდებულებით რომ სულ რაღაცე მართაც აღარ მინდოდა ხე კიდე ეს გულის ტკივილით ვიხსენებ ხოლმე მე ხვდები პირადად ცუდად და ის რომ ერთი ნაბიჯიც კი არა რა ერთი რაღაცა ნახევარი ნაბიჯი დაგვაკლდა რათა ქართული ფეხბურთის ისტორიაში მიგვეღწია ყველაზე დიდ წარმატებას ფუტსალი მოხსენებად ფეხბურთის შემადგენელი ნაწილია და ევროპ პირველობაზე 12 კონტინენტის საუკეთესო გუნდში მოხვედრილი ყავით ეს ხო შემთხვევით არ ხდება უხეშად ვთქვა ციდან არც ჩემის აზრით და არა მარტო ჩემის აზრით და ფეხბურთის ფედერაციის ხელმძღვანელობის აზრით, სპორტისა და კულტურის მინისტრის აზრით, გამოთქმული აი ბოლო თამაშის შემდეგ, ქართულ ფუტსალს დიდი მომავალი აქვს. რატო? იმიტომ რომ ეს არის ქართული სპორტის სახეობა. გენეტიკურად ქართველებს ყოველთვის ხელეწიფებოდა და გვიზიდავდა გაიხსენე ჩვენი ახალგაზრდობის სტუდენტობის პერიოდი. კიდევ ერთხელ აღნიშნავს, რომ ჩვენთვის დიდი პატივია ვიყოთ იმ გუნდში, რასაც ფეხბურთის ფედერაციის, ასე ვთქვათ, ორგანიზაცია და ჩვენ ვართ ჩამტარებლები ამ ჩემპიონატის, ჩვენთვის დიდი პატივია. და როდესაც ვასახელებთ იმ 4 სტაბილურ გუნდს, რომელიც ჩემპიონობისთვის იბრძვის და ის პოტენციალურად გაძლიერებადი გუნდები, რომლებიც ჩემპიონატში თამაშობენ, ანუ იმის თქმა მინდა, რომ გუნდები გრძნობენ იმ სტაბილურობას, რომელიც გუშინ ქართულ ფუტსალს არ გააჩნდა. დღეს ეს სტაბილურობა ჩანს და ის ყურადღება, რაც ფეხბურთის ფედერაციის მხრიდან მოდის, ეს აძლევს გუნდებს იმის იმედს, რომ ხვალ უფრო უკეთესი იქნება. შესაბამისად ჩვენ გვიადვილდება მუშაობა და გვიადვილდება ჩვენ პარტნიორებთან იმაზე საუბარი, რომ ჩამოყალიბდეს ახალი გუნდები, ან ის გუნდები, რომლებიც ბიზნეს ჩემპიონთა ლიგაზე მონაწილეობენ, ხვალზე გიფიქრონ იმაზე, რომ ჩაერთონ ფუტსალის ლიგის გათამაშებაში. დღეს ეს პროექტი უკვე საინტერესოა მარკეტინგის კუთხით, სპორტული კუთხით, რა თქმა უნდა, და ეს გუნდური მუშაობა მისცემს ახალ მესიჯებს, ჩვენ ახალ პარტნიორებს, რომ მაქსიმალურად ჩვენ დავძაბოთ, კარგად დავძაბოთ ჩემპიონატი და ის 4 გუნდი, რომელიც შედარებით დღეს სუსტია, გაძლიერდეს, რომ მათმა მესეურებმა უფრო მეტი მეცადინეობა ჩაატარონ იმისთვის, რომ გააძლიერონ თავისი ბიუჯეტები და პლუს კიდევ პოტენციალური ახალი გუნდებიც მოვიზიდოთ. ბატონო, რა თქმა უნდა, არ გთხოვთ ეხლა კომერციული საიდუმლოების განთქმას, მაგრამ არ შეიძლება ზოგადად არ გითხოთ, თქვენ როგორც კარგად ჩახედული პიროვნება, გუნდის თავარი მსვლელი და ბუნებრივია უშუალოდ მენეჯმენტთან დაკავშირებით, რომ აი ზოგადად თქვენი აზრით რა თანხაზეა საუბარი, რომ აი კონკურენტუნარიანი გუნდი რო შექმნას, თქვათ, ადამიანმა ფუტსალში. აი კონკურენტუნარიანი, კი ბატონო, შევეშვა ტიტულს, შევეშვა ევროსარბილს და შემდეგ სხვა შორის ევროსარბილზეც მინდა აუცილებლად გითხოთ, იმედია მოდი ბოლოდან დავიწყოთ, თუ გეგმავს ბატონი დათო გუნდის ევროსარბილზე გაშვებას, ანუ გაშვებას რა გაგებით, არა მონაწილეობის ხრივ, არამედ აი ზოთა სერიოზული სოლიდური. რამდენიმე დღეში ჩვენ უნდა შევხვდეთ პრეზიდენტს, ძალიანად გუნდი უნდა შევხვდეთ და ალბათ უკვე კონკრეტულად უკვე მიზანს დავისახავ და ჯერ პირადად პრეზიდენტისგან მოვისმენთ, რომ რას ფიქრობს, რომ ჩემპიონთა ლიგა უკვე სხვა გამოწვევაა, სხვა მიდგომა უნდა, სხვა თანხებია საჭირო და ამის მერე უკვე კონკრეტულად შემადგენლობის გადახალისებას გვეცოდინება. პირველი ჯერ რაც ვიცით ის არის, რომ აგვისტოში ჩაერთვება ჩვენი გუნდი, პირველი რაუნდი, ასე ვთქვათ, პრემიალარი რაუნდი ქვია ამას და აგვისტოდან უკვე 5-ში კენჭისყრა, 5-ში მეტოქები გაირკვევა და 28 აგვისტოდან
სადღაც აი ამ დღეებში უკვე საბადო წილის რა 5 ივლისს თუ 5 აგვისტოს 5 ივლისს 5 ივლისს რა და აგვისტოდან უკვე ეს პირველი რაუნდი აგვისტოდან იწყება რა და უკვე როგორ და რა იქნება ეს უკვე პირადად პრეზიდენტთან შეხვედრის მერე გაირკვევა რომ მოსამზადებელია დასაგეგმი ამხანაგური თამაშები არა ეს ყველაფერი დასალაგებელია და ეს ყველაფერი მოკლედ ამ დღეებში გაირკვევა რა და რაც შეეხება იმას რომ მე ორი სიტყვით მინდა რომ ზაალს გამოვეხმაურო რომ მართლაც ესეთი ძლიერი ჩემპიონატი მე დიდი ხანია აქ ფუტსალში ვარ მართლაც არ ყოფილა რა რომ ესე ამდენი გუნდი ყველა გამოთქვაოდა ბოლო წამამდე ვინ გახდებოდა ჩემპიონი რომ არისო რა ცნობილი და ამან კიდე ის გაზარდა რომ ყურებადი გახადა რა ჩვენი ფუტსალი არა მარტო საქართველოში საზღვარგარეთ ჩვენი მეზობელი ქვეყნებისგან ძალიან ისეთი აი იგივე ირანელების დაინტერესება რომელიც ფუტსალში პლანეტაზე რამის მოწინავეთა ათეულში არისო ხო ბალონზალ ყველაფერს ის ემატება რომ თლიანად ორგანიზება რა ამ ჩემპიონატის ორგანიზებას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს და მე ბევრს შევხვდი რა ეხა ბევრი მილოცავდა რა და ყველა აღნიშნავდა რომ ესეთ ორგანიზებულ ჩემპიონატს ბევრ მეზობელ ქვეყანაში არ არის და ამიტომ კიდე ესე იგი დამატებითი ყურადღება ჩვენმა ქვეყანამ მიიპყრო ამ ხრივათაც რა რომ ეს ინტერნეტ ტრანსლაციები ერთი თამაში ცენტრალური თამაში ტელევიზიით და თლიანად ორგანიზება ესე დარბაზში თამაში თლიანად გაწერო ამ თამაშების ტურის სწორად განლაგება უკვე ყველა ვიცოდით ჩვენ რომ წინასწარ აწყობილი ქონდა რომ ვიცოდით პარასკევობით ტურია და ჩვენ სასწნელ პროცესი ისე ვაწყობდით რომ პარასკევისთვის გუნდი მიგეყვანა ოპტიმალურ ფორმაში რა და ეს ყველაფერი ეგრე კარგია რა მოკლედ ჩვენთვის კლუბებისთვის ესეთი ორგანიზება ყველაფერი და რა თქმა უნდა იმიტომ არა რომ დღეს ზაალი აქ არის მართლაც რომ ეს აღსანიშნავია და სასიხარულოა რა ეს ყველაფერი რა აი რა შეეხება გუნდის შექმნის იმიტომ რომ იცით მე მხედველობაში მაქვს სულ ამას უსვავ ხაზს ეს არის ჩემი არა მარტო ჩემი სუბიექტური აზრი ბიზნესის საკმაოდ ისე დამოკიდებულება ხე მხბადაღებულ კანონებს და იმას რომ შევეშვათ ისეთ რა ხა მაინც ფუტსალით ან ისეთი თემა რომელიც მართაც ეხა ზაალმას აღნიშნეს გენეტიკურად გვაქვს ისში ოდიდგანვე იყო ინტერესი ოდიდგანვე იყო მის მიმართ სრული უყურადღებობა და ნიჰილისტური დამოკიდებულება საბჭოურ ეპოქაში იგივე თქვენი ფეხბურთელობის ჟამს აი თქვენი ნიჭი და ტალანტი ბალონვალი თქვენი ზალის იმ ულამაზესი ოქროს თაობის აი ასე შეიძლება უწოდოთ სწორედ იმ 90-იანი წლების გუნდს ხო რომელ პირობაზე იყო ლაბარაკი კვებიდან დაწყებული მგზავრობით დამთავრებული საკუთარი ჯიბით გიხდებოდა და აი ასეთ პირობებშიც თქვენ შემოინახეთ და ამაზე ცალკე მინდა მადლობა გადაგიხადოთ ეს არ იყო პატარა საქმე თან როგორ 90-იანებში ხო და აი უბრალოდ სულ მიკვირს იცი და იგივე დათოს ინიციატივას ეს მისასალმებელი და რაღაც ისეთი ნათელი მაგალითის მიმზები რომ შეიძლება ხო რომ პრესტიჟის ხრივ გააკეთო უხეშად რო თქვა ხო მე წეღანაც ეხა კომერციული იმას არ ვეხები ეს ციფრებს მაგრამ არ ჯდება უთუზბირი ხო გუნდის გაკეთება ხო ფუტსალში აი მე გულისხმობ აი კონკურენტუნარიანი გუნდი ავიღოთ რაღაც აი ასე თქვა და აი რო იტყვიან ესეთი კარგი საშუალო გუნდი ისე თანხა გითხრათ. არა, კი ბატონო, ნუ იტყვით, მაგრამ არა. აი რამდენად მის კომპეტენცია შეგნაკლებად ჩვენ დავეხმარებით ალბათ. ბალონი მალხაზ გედევანიშვილი ხა ისე განიმართა სხოჩორის ეხა ბალონიალი აღნიშნავდა და სიამოვნებით გაუსვა ხაზი ტურინის საორგანიზაციო მხარეს და ამ ხრივ აი პერსონალური ქება ეკუთვნის გადაუჭარბებლად ვამბობ ბალონ მალხაზ გედევანიშვილს SBM-ის სპორტული სააგენტო SBM-ის გენერალურ მენეჯერს ვისი ძალისხმევით ეს კაცი ამ სიტყვის პირდაპირი გაგებით გადაუჭარბებლად ათენებს და აღამებს დარბაზში და აკეთებს და გააკეთა ყველაფერი რომ ტურნირის ორგანიზაცია იყო უმაღლეს დონეზე და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია ჩემი სუბიექტური აზრით მაი რაც თვალში მხდება და მინდა განსაკუთრებით გაუსვა ხაზი რომ მოსერებად ეხა ფეხბურთს ყოველთვის ცოტა ისეთი საზოგადოება ყავდა კომაგად იქ სადაც აქ ქალები ბავშვები ანუ ატმოსფეროა შექმნილი ისეთი რომ ტრიბუნაზე არის წმინდა სპორტული და ისეთი კეთილი განწყობა არანაირი რაიმე ექსცესები არანაირი ბილდსიტყვაობა საბედნიეროდ ის რაც ეხამუშება და ეხაც უხერხულ მდგომარეობაში იგივე მანდილოსნებთან და ბავშვებთან მოკლედ აი ესეთი ატმოსფერო ერთადერთი გვაქვს ცოტა ეს დარბაზის შორის პრობლემა ცოტა ეხა ბელათო თქვა დიოლი მისადგომი არ არის მაგრამ მიუხედავად იმისა რომ რეგულარულ სეზონიდან დაწყებული პლეიოფის შათვლით მალხაზ დამეთანხმდა
თქმით, ყველა პრინციპულ შეხვედრაზე უკვე და ბოლო პერიოდში უკვე ეს ახდა ყველაზე ისეთი ოცნება უშუალოდ ორგანიზატორების, რომ პლეი-ოფიდან მოყოლებული თითქმის ყველა შეხვედრა სრული ანშლაგი ჩაიარა, ხო? მივესალმები რადიო იმედის მსმენელს და რასაკვირველი უერთდები მეც მილოცვას უკვე საჯარო სივრცეში მ.ფ.კ კლუბ ტატიშვილს ალი ძაბირაძეს მინდა მიულოცო ეს მართლაც დამაჯერებელი და დამსახურებული წარმატება რაც შეეხება საორგანიზაციო მხარეს თქვენ წეგან ბიზნესზე საუბრობდით და აშემილი არ აღნიშნო რომ ფუტსალის ლიგის 8 მონაწილედან 90% სწორედ კერძო მესაკუთრეების ხელშია და ეს ვფიქრობ დამატებითი სტიმულია კიდევ ლიგისთვის და სხვა ბიზნესმენებისთვის და ზოგადად ბიზნესისთვის რომ ამ სფეროში ჩაიდოს ფული, იმიტომ რომ ესე უბრალოდ სიყვარული რა თქმა უნდა მთავარი ამ სპორტის ხო და ზოგადად ფეხბურთის, მაგრამ ნუ რაღაც პერსპექტივას და რაღაც სინათლეს გვირაბის ბოლოს თავისთავად ბიზნესი თუ არ ხედავს, ის იქ ხელს არ მოკიდებს არაფერს და ჩვენ ვთვლით რომ ეს ერთ-ერთი მთავარი დამსახურებაა ფუტსალის ლიგის. რაც შეეხება საორგანიზაციო მხარეს მე არ შემიძლია რომ ბოლო ანუ დასკვნითი დრიდან არ დავიწყოთ 15 ივნისს ვფიქრობ ერთ დაფიქსირდა რეკორდი რაც ყველაზე მთავარია ერთ კონკრეტულ თამაშზე ფუტსალის ლიგის ისტორიაში ეს რომ გადამწყვეტი სატიტულო შეხვედრის მესამე ფეხბურთის ფედერაციასთან ერთად მოგვეცა საშუალება რომ ეს სეიმი ნამდვილად ვფიქრობ ფუტსალის გულშემატკივრებისთვის მოგვეწყო იმ დარბაზში რომელიც იმსახურებდა კიდეც ეს ჩემპიონატი ამ ყველაფერს და საბოლოო ჯამში მივიღეთ ის მართლაც კარგი ჯანსაღი სურათი რაც ალეს საუბრობდა და რაც ნამდვილად მოხდა და მალხაზ მოვდი ისიც გაითვალისწინეთ რომ 15-ში პარალელურად სოფლიო ჩემპიონატის პირდაპირ რეპორტაჟი რაც იქ აი ხო წარმოგიდგენიათ რამხელა ბარიერი დაძლია როგორც წესი ეს ყველაფერს ხვեց პლეი-ოფის თარიღები ანუ ხელი შემშლელი მეთქი ხა ცოტა ისეთი ხმამაღალი ნათქვამი გავა მაგრამ იქ ძალიან ბევრი გარემოება იყო იქ ნაკრების თამაში დაემთხვა ერთი ახალგაზრდულის თამაში დაემთხვა მეორე თუმცა მე მინდა გულშემატკივარს მე მინდა კლუბებს გადავხადო დიდი მადლობა რომ მიუხედავად ამისა ჩვენ ტრიბუნაზე გვქონდა ჯანსაღი გარემო და ის რომ პლეი-ოფში ან დაგეგმილი მაქსიმალური 12 თამაშიდან ჩატარდა 11 და ანუ ის რომ ბოლო მომენტამდე ბოლო წამამდეც კი გარკვეული არ იყო არაფერი სწორედ ამ გულშემატკივრის სწორედ კლუბების დამსახურება და ჯამში ჩვენ მოგცა ამან ყველაფერი ის რაც მოგცა 15 ივნისს ის რომ ფუტსალის ლიგა დასრულდა ღირსეულად ფუტსალის ლიგას ძალიან დადებითი გამოხმაურება აქვს როგორც სოციალურ ქსელებში ჩვენს მეზობლებთან უცხოეთში მედიის კუთხით თავისთავად თუმცა აქ უფრო მეტ ვისურვებდით ამაზე ალბათ ნუ ეხლა მაინც არ ვისაუბრებ მაგრამ ყველაფერთან გამომდინარე თავისთავად ჩვენ კმაყოფილები ვართ და ეს თავისთავად არის სტიმული SBM-ისთვის სტიმული საქართველოს ფეხბურთის ფედერაციისთვის და კიდევ ერთხელ დიდი მადლობა მათ სწორი მიდგომისთვის და სწორი აქცენტებისთვის რომ მომავალი ფუტსალის ლიგას ასაკვირველი აქვს სპორტის სამსახიობო საქართველოში აქვს და ჩვენ უკვე მომავალ სეზონში შეგვიძლია თამამად შევპირდეთ ყველას მონაწილეებს გულშემატკივარს რომ ეს იქნება გამორჩეული ლიგა კიდევ ერთი ანუ ჩვენ 3 წელია პროგრესირებთ და ცალსახა ეს და ამას არ გავაჩერებ და უკეთესი და უკეთესი შევთავაზებთ როგორც გუნდებს ისე გულშემატკივარს მიუხედავად არსებული რესურსის ვანუალე თქვენთან მინდა დავბრუნდე რესურსი ამ შემთხვევაში იგივე ცოცხალი რესურსი ბატონო ზაალმა გააჟღერა ზეგან აღნიშნა რომ სამწუხაროდ მოთამაშე და საერთო რაოდენობის ხრივ გვაქვს კატასტროფული მდგომარეობა მიუხედავად ამის ისე უბრუნდები ჩვენს ნიშ და გენეტიკურ კოდს ისევ ევროპირველობამდე ნახევარი ნაბიჯი ხო სწორედ ფუტსალის ლიგა მთავარი ფუნდამენტი ეროვნული ნაკრებისთვის მიმწოდებელი დღეს მთავარი კი არა პრაქტიკულად ერთადერთი იგივე თუ გნებავთ ლეგიონერი რომელიც თქვენი გუნდიდან შემდგომ წარმატებული ლეგიონერი გახდება და ეჭვს არ მეპარება რომ არაერთი ფუტსალელი გაიზრდება თქვენს ხელთ აი სწორედ ამ ტიტანური შრომის შედეგად და სწორედ ფუტსალის ლიგის წარმატებული ფუნქციონირების შედეგად მაგრამ ეს მაინც დამეთანხმეთ ზღვაში წვეთია გამხედველობაში მაგაი როგორ თქვენი აზრით როგორ გავაფართოვოთ არა და ეხლა ცოტა შეიძლება ბევრს ცოტა მამბატია და სიტყვაზე ესე ემწუხოს იმერულად რო თქვა მაგრამ ცოტა საგამათო გახდა იმიტომ რომ მე მსმენი ასეთი მოსაზრებას და პირადად ეხლა არ მინდა ჩემი სუბიექტური აზრის დაფიქსირება რომ ფუტსალი შედეგის მხრივ გაცილებით უფრო პერსპექტიულია საქართველოში ვიდრე დიდი ფეხბურთი. ცოტა კი ბატონო, ბევრისთვის მაგრამ რეალობიდან და სანახაობრივი თვალსაზრისითაც ხო ჩვენ ოდიდგანვე ხა დამეთახმე რაც თავი გასვოთ ბატონო მე როგორც ფეხბურთელს არა ისე ყოველთვის შეგვეძლო იმ ეგრეთ წოდებულ უხეშად რო თქვა სლენგისთვის კარუბკაში უფრო ესე საფეხბურთო ყომარიც კაპ რასაც ერქვა ვიდრე ნუ კი დიდი არა ეხა მე არ ვაპირებ ეხა იმის
აზრის გავრცობას რომ ჩავანაცვლოთ, მაგრამ ის რომ რაღაც იცით, გარკვეულ საფეხურზე ავიყვანოთ რა, ერთი პირიქით. კიდევ ერთხელ ვამბობ, ერთი მეორეს ხელს ნამდვილად არ უშლის და პირიქით ერთი მეორის პოპულარიზაციის და ზრდას აშკარად უწყობს ხელს და ამ შემთხვევაში ფუტსალი გაცილებით უფრო პრიორიტეტულად მოშავს. აი თქვენ ქურდაზე ახსენეთ რა წეხან რა და აი მინდა აი გაგრას ფორვარდი გოლიადორი მოხმაურო რომ აი დიდი ფეხბურთიდან თქვა დაგვემატა რა და რა მინდა ვთქვა რომ აი დიდ ფეხბურთში თქვა არის ფეხბურთელების რაოდენობა რა თქმა უნდა რომ თქვა რაღაც მომენტში უკვე პროგრესს ვეღარ ნახულობენ დიდ ფეხბურთში რა და პირიქით ისეთ ამ ფეხბურთელებს ზუსტად შეუძლიათ ისეთი კონდიციები აქვს ეს არის ბურთან ტექნიკურობა თქვა რაბგანძლეობა რაფაზროვნება რომ ამ ფეხბურთელების თქვა ფუტსალში მოზიდვა ხო შეიძლება და ამის შეიძლება რომ ჩვენ გავაძლიეროთ აი ზუსტად ქურდაზე ხო დიდი ფეხბურთიდან გაგრაში თამაშობდა და პლუს ამას რა თქმა უნდა ინტერესი და ესეთი ჩემპიონატი რომ დავაინტერესოთ ხო და ზუსტად აი მოვიდა და მე მქონდა უშუალოდ საუბარი რომ მართლაც რაღაც სხვა ატმოსფეროში მოხდა რა ნუ ის კი დიდი ფეხბურთი მაინც სხვა არის მაგრამ ეს აქ ესეთი გუნდი ესეთი სიტუაცია დარბაზი ეს ყველაფერი ხო რაღაც ძალიან გაკვირვებული იყო რა და აი ესეთი ფეხბურთელების მოზიდვა რა თქმა უნდა შეიძლება ფუტსალში და ასევე ახალგაზრდების აი ესეთი სტუდენტური ჩემპიონატებიდან რაც შეიძლება რომ მეტი ახალგაზრდა ჩავრთოთ რა აი შევსება ალბათ მე აქედან ვხედავ რა და რა თქმა უნდა ესეთი ძლიერი ჩემპიონატი ნაკრებს პირველ რიგში ნაკრებისთვის არის რა რომ ნაკრებს წაადგეს აქედან რაც შეიძლება ქართველი მეტი კაი ფეხბურთელი ნაკრებში წავიდეს ჩვენგან რომ კონკურენცია გაუწიონ თქვა ჩვენ ლეგიონერს რომელიც სხვა ქვეყნებში თამაშობენ ხო რომ არა სხვა მაბდეი შევსების ხარო და ალტერნატივა არც გაგვაჩნია ჩვენ ძლიერი ჩემპიონატი იმიტომ გვინდა რომ ქართველი რომელიც ლეგიონერი ჩამოდის ხო ნუ ქართველი რომ ეს ვინც დახვდება რომ მზად იყოს ყველანაირად ბატონ ზაალ არ შეიძლება არ კითხოთ აი უშუალოდ ეხა ისე ოდითგანვე უბრუნდები და არ ვიცი ხა დღეს რა მდგომარეობა რომ ყველა ინსტიტუტში აი რასაც სტუდენტური სპორტი მაშინ როცა ჯერ კიდევ ყვაოდა და ისეთ ხო იყო ესეთი პერიოდიც გაცილებით მეტი ყურადღება ექცეოდა სტუდენტურ სპორტში ყოველთვის პრიორიტეტული იყო მაშინ მინი ფეხბურთი ანუ ჩვენი ფუტსალი ყოველთვის მიხედავთ რომ პარალელურად იყო კალათბურთის ხელბურთის სხვადასხვა იყო მძლეოსნო მაშინ მძლეოსნები ყავდა იყო მაგრამ ფუტსალი იყო ყოველთვის გამორჩეული ეს მინის ხო გახსოვთ როგორი ნებათა გელვები და რა და აი ამ ხრივ თუ გვაქვს რაიმე უკეთესობა თუ პირველ რიგში ალბათ უნდა გავიზიაროთ ის რომ ყველას გვიხარია ფუტსალის ლიგის ესე მიზანმიმართული განვითარება მაგრამ ფუნდამენტზე უნდა ვიზრუნოთ ფუნდამენტზე ანუ ხვალინდელ დღეზე საიდან მივიღოთ ის შევსება ალეს დავეთანხმები რომ ბევრ ფეხბურთელს გარკვეულ პერიოდში უკვე თვითონ ხვდება რომ დიდ ფეხბურთში ვერ მიაღწევს იმ წარმატებას რაც შეიძლება ფუტსალში მიაღწიოს იქ თუ იქნება 100-დან აქ შეიძლება იყოს ერთ-ერთი ლიდერი და შეიძლება ნაკრებშიც მოხდეს ხო ანუ აქ უფრო ნაკლები კონკურენცია შედარებით და პლუს ყველას არ აქვს ის დღევანდელ ფეხბურთს რაც ჭირდება ეს არის ათლეტურობა ეს არის განსაკუთრებული ნიჭი რომ ითამაშო მაღალ დონეზე შესაბამისად იმ ბიჭებს ვისაც აქვს საშუალება და შესაძლებლობა ფუტსალი ითამაშოს ფიქრობ რომ შეიძლება პრიორიტეტად მომავალში ფუტსალი აერჩიოს და წამოვიდეს ეს ჩვენი მეცადინეობით უნდა მოხდეს ანუ ბიჭებმა უნდა იგრძნონ ის რომ ეს არის სტაბილური ჩემპიონატი ეს არის განვითარებადი ჩემპიონატი ყოველ წლიდან წლამდე განვითარდება და მას ფუტსალში მოსვლით ექნება პერსპექტივა ეს არის ჩვენი მთავარი მიზანი ახლა რომ ვამცნოთ მათ რომ აქ შეიძლება თავი წარმოაჩინო და საკუთარი თავის რეალიზება მოახდინო და ყველაზე კარგი ქვეყანას გამოადგეთ და ნაკრების ღირსება დაიცვა და პლუს დამატებული ჩვენთვის საშური თითქოს ყმადაღებული მაგრამ მნიშვნელოვანი ჯანსაღი ცხოვრების წესის და ჯანმრთელობის შენარჩუნება კი პლუს ჩვენი მიზანი რა არის აუცილებელია ვიზრუნოთ ფეხბურთის ფედერაციასთან ერთად რომ ჩამოყალიბდეს უკვე
აკადემია, ფუტსალის აკადემია. ჩვენ თუ არ დავიწყეთ ამაზე ზრუნვა დღეს, ჩვენ მარტო დიდი ფეხბურთიდან მოსული ფეხბურთელების იმედად ვერ ვიქნებით. და აი ასეთი ენთუზიაზმი. იმიტომ რომ ბავშვობიდანვე უნდა ბავშვმა გაიზიაროს, ანუ ის მოძრაობები, ის ფუტსალი არის მაინც სხვა სპორტის სახეობა. და ბრაზილიაში ბავშვები იწყებენ ფუტსალით, შემდეგ მიდიან და ბატონმა ლევანმა კობიაშვილზე მაქვს საუბარი თქვა ინტერვიუში, რომ ფუტსალის განვითარება ავტომატურად ხელს უწყობს ფეხბურთის განვითარებას და ეს არის აქსიომა. ანუ მასობრიობა, მინი ფეხბურთი, ფუტსალი, პროფესიონალური ხელშეუწყობს ზოგადად ფეხბურთის განვითარებას და კიდევ დავაანონსებ იმას, რომ SBM-ის ასე ვთქვათ ლიგის ერთ-ერთი შემადგენელი ნაწილი შემდეგ წელს იქნება ფუტსალის სამოყვარულო ლიგა, სადაც ის დამწყები ასე ვთქვათ სამოყვარულო გუნდები უკვე გადაერთვებიან ფუტსალის ფორმატში, სადაც გაიზრდება მწვრთნელი, გაიზრდება ფეხბურთელი და იქიდან ინტეგრირება ფუტსალში გაცილებით იოლი იქნება მათთვის. აი ზურბაზე მეგობრებო, ამიტომ ჩვენი გადაცემის დროს და ასე იმედიანად მინდა დაგემშვიდობოთ, მე მინდა გისურვოთ, რომ ელემენტარულად ითამაშეთ, არ წააგებთ, ბევრს მოიგებთ, იარეთ საკმაოდ საინტერესო პირველობას გვპირდებით, უფასო გახლავთ დასრება, მხოლოდ მგზავრობის ხარჯი და სხვა არაფერი და გარდა იმის, რომ გარწმუნებთ კიდევ ერთხელ, რომ უმეტესწილად თქვენ შეხვედრები მოგრის მორალურ ესთეტიურ სიამოვნებას და იმ 2-20 საათს დაკარგულ დროდ არ ჩათვლით. მე კი ჩვენ დღევანდელი გადაცემის სტუმრებს მინდა ჯანმრთელობა, ხერხემლობა და წარმატებები უსურვო. მადლობა. წარმატება და მარცხი, მიღწევები და პრობლემები, პროფესიონალ ექსპერტთა ანალიზი და მოსაოდნელი შედეგების პროგნოზი, აქტუალური კითხვები და კომპეტენტური პასუხები. დაუთმოთ დრო ქართულ სპორტს. სპორტტაიმი, რადიო იმედის პირდაპირ ეთერში. დიტო მარინაშვილთან ერთად.